Generalurma prokurorma Irakli Şotadze misaobra ex-prezident Mikhail Saakashvili's sarchelze sakartvelos tsinaagmdeg romelis Strasburgis tsarmoebashi miiqo misi shefasebit gamarjvebasa tu damartsxebaze saobari nadrevi eratgan jer sakmis arsebiti ganxilvats ki ar daqebula. Ეს არის Strasburgis sasamartlos khanzlivi samartsalzarmoebis protsesis ert-erti etapi. Raçe şeba, iz gamar cübbari, tu damar cübbari, amaz iz saubari, na adreviyari şemiliya gitrat. Datsua, tu amaz gamar cübbat mi içineus, zalyan saut sariyaris. Albat isini gamar cübbat mi içineven impact. Rom Strasbourg, eksi twist, natsulat, tu ena xevris dagviyane bit mi martes. Da pandemi iz gatvalis inebit, Strasbourg'i sasamartlo mesapati o çatvala. Da დასაშვებად უცნობ სარჩელი ალბათ მათთვის ეს არის გამარჯვება რომ ეს შეცდომა ეპატიათ მეტი მათი გამარჯვების არანაირი ნიშანწყალი ჯერჯერობით არ არსებობს პროცესი გრძელდება წინ არის ამ პროცესის ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი არსებითი განხილვა და სახელმწიფო ამ პროცესზე ძალიან სერიოზული მტკიცებულებებით და არგუმენტებით არის წარგენილი ბრალდებულ და მსჯავრდებულ მიხეილ სააკაშვილის ყველა უფლება არის დაცული ყველა უფლება, მათ შორის დაცვის უფლებაც. Საუბარი არის სანდრო გირგლიანის საქმეზე, საუბარი არის ვალერი გელაშვილზე თავდასხმაზე, საუბარი არის 7 ნოემბრის მშვიდობიანი მომიტინგეების დარბევაზე, კერძო ტელევიზია იმედში შეჭრაზე და ამ ტელევიზია იმედის დარბევაზე და საუბარი არის ბადრი პატარკაციშვილის ოჯახისათვის კონების წართმევაზე. ასევე საუბარი არის მილიონობით ლარის არამიზნობრივად ხარჯვაზე და შესაბამისად აქ რა პოლიტიკურ მარცხაჯულებაზე საუბრობთ არის სრულიად გაუგებარი. დაცვის ხარი ელემენტარულად ვერ დათვალა 6 თვიანი ვადა და სასამართლომ უბრალოდ ამ ასე ვთქვათ გამონაკლისის სახით ვინაიდან მოგეხსენებათ თემ სოფლიოში არის პანდემია, მხოლოდ პანდემიის გამო მიიჩნია დასაშვებად ეს სარჩევლი. ის რომ სარჩელი დასაშვებად ცნო, ეს არამც და არამც არ ნიშნავს, რომ სტრასბურგის სასამართლომ რაიმე სახით გაიზიარა სარჩელის და დაცვის ხარის პოზიციები. ეს უბრალოდ ნიშნავს, რომ სარჩელი იქნა დაშვებული არსებითად განსახილველად. როგორც ბრალდების მხარეს, ანუ გვაქ ანუ მოლოდინი იმისა, რომ სრულად იქნება მთავრობის პოზიცია ანუ გაზიარებული და იში და სასამართლოს გადაწყვეტილებები, რაც მიღებულია ბრალდებულ მიხეილ სააკაშვილთან მიმართებაში, სასამართლოს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერაც იქნება გაზიარებული პოზიცია, რომ არის სრულიად კანონიერი და სამართლიანი.